Ucrainului opoziției განცხადებით ხელისუფლებაზე ზეწოლის გაძლიერების მიზნით, ისინი საერთაშორისო დიალოგის წარმოებას აპირებენ. Საერთაშორისო დიალოგი მოიცავს შეხვედრების სერიას და დღეს ჩვენ უკვე შევხვდით ევროსაბჭოს გენერალურ მდივანს. Ჩვენ გვექნება შეხვედრა კანადის, გერმანიისა და პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრებთან, ასევე გავმართავთ შეხვედრას ეუთოს გენერალურ მდივანთან. Ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და მოვუწოდებთ ყველას, რომ გააძლიაროს ზეწოლა ახლანდელ ხელისუფლებაზე, რათა მათ გადადგან კონკრეტული ნაბიჯები. Maidanze saprotesto akcia mteli dgis ganmavlobashi mimdinareobs. Shekrebili mosakhleoba khelisuflebis mkhridan zalismier provokatsiebs ar gamoritskhovs. Momitingaebi atskhadeben rom khelisuflebas aghmosavlet regionebidan da qirimidan spetsrazmelebi chamokhovs.